Ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკაბესელია მორი გიშანხოდრა ქალთა საზოგადოებასთან გამართა. ბესელია მათ ჯანდაცვის მრავალშვილიანი და სოციალურად დაუცველი დედების დახმარების სპეციალურ პროგრამაზე ესაუბრა, რომელიც მისი თქმით ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. ქალბატონებთან ყოფილი იყო, სადაც როგორც კანდიდატს განსაკუთრებით მინდა ქართული ოცნების მომავალი პროგრამა გავაცნოთ ქალბატონებს. ეს არის მრავალშვილიანი დედებისთვის, ეს არის იმ დედებისთვის, რომელთაც აქვთ პრობლემა დასაქმების, აქვთ პრობლემა ჯანდაცვის და ასე შემდეგ. რას ვთავაზობთ ჩვენ ქალბატონებს, ოჯახებს, მათ ოჯახებს, მათ შვილებს? ამ ქალაქს აქვს ძალიან უამრავი პრობლემა: განათლების, ჯანდაცვის, მრავალშვილიანი დედების, დევნილი ქალების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა ამ საკითხს აბსოლუტურად განიხილავს ქალთა საზოგადოება.